კადირა კატუშნეროს შეა პარკის გამო პარიში ტირილი დაიწყე არ გაჩერდი და წელი ცხოვრება ახლა პარკის გამო ტვინი უნდა მოხდეს შენ გამოდამჭა ის პარკიდან გაჩერდი რა აუ პროსტა ყველაფერი პარკში მეტო ლოსიონები დუშგელები ისე რამ დახასვეცდი და რა გინდა ხა პარკის გამო პარიში ჩავიდე და აქ ჩამოვიდა რა აი ის მაგრე დახალისახლი როგორი გამოვიდა ნეტავ ჩემ დაღლილ ქვას მივხედო არ გაჩერდი პარკში ისე რამ